ძვირფას ეულობ, მაგრამ სინამდვილეში ეს სიმდიდრე აცილებს ადამიანს სამარის კარამდე. ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. დაიმახსოვრეთ ესა, ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. ილია ჭავჭავაძემ გამოთქვა შესანიშნავი სიტყვები მამული ენა სარწმუნოება. მე ცოტა სხვანაირად გამოვთქვი: ღმერთი, სამშობლო და ადამიანი. ადამიანს უნდა გაუფრთხილდეთ. ადამიანი ყველაზე ძვირფასი საუნჯეა დედამიწაზე. ღმერთი გვაძლევს ჩვენ სიბრძნეს, სიმშვიდეს. ღმერთი გვაძლევს ჩვენ ყოველივე სიკეთეს. დავით წინასწარმეტყველი ამბობს: წყალობა შენი უფალო, თანამალავ მეყალმე, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. უნდა გაუფრთხილდეთ ადამიანს. ყოველი ადამიანი ერთი იბადება დედამიწაზე. უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე ძვირფასი საუნჯე არის ადამიანი. ჩვენ უნდა ვეძებოთ ადამიანებს, რომელნიც თავდადებული არიან სამშობლოსათვის. ჩვენ გვახასიათებს ერთი რამ: ჩვენ არ ვაფასებთ ადამიანს. ჩვენ არ გესმის, როგორი დიდი საუნჯე არის თითოეული.